Sustan yapıyor. Bir ağır yerlerde de sandım. Farklı suklu işler arttı bana. Evet, yıldı da. Çünkü sen fukarot. Çünkü sen fukarot. Biz monotun yakında. Onun kalitesi. Biz monotun yakında. Ben çoğunlukta bir ქართული სპორტის შემდგომი წლებში აუცილებელია რომ თითოეულ მსმენელს ცოდნან შესაბამისო საერთაშორისო სტანდარტებს ამიმართულებს სპორტის და ახალგაზრდა სამინისტრო ფედერაციებთან ერთად სპეციალურ პროგრამას ახორციელებს ერთ-ერთი წარმატებული პროექტი ხორციელდება ჯიუდოს ფედერაციასთან ერთად დღეს ათეულობით მსმენელმა მიიღო საერთაშორისო სერტიფიკატი ბუნებრივი ეს ჯიუდოს შემდგომ განვითარებას სასახად წარადგება და იგივე პროექტებს აუცილებლად განახორციელებს. ყველა ფედერაცია და ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა შევძლოთო ყველა ახალგაზრდასთან ბავშვთა ზრდასრულ სპორტსმენთან საერთაშორისო სტანდარტების დონის ცოდნე. სპეციალისტები მუშაობენ, ეს ბუნებრივია, მათ დაუსტახლებას და წარმატებას ხელ შეუწყოს. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა მათ მსმენელების კვალიფიკაციის ამაღლების კურსით. ჩვენ გავხდით ძიუდო საერთაშორისო აკადემიის სრულუფლებიანი წევრი. მათი პროგრამა არის სრულად გადმოქართულებული და მსმენელებს შეუძლიათ ონლაინ რეჟიმში გაიარონ ეს ყველაფერი. პირველ ეტაპზე 24 მსმენელმა გაიარა და მიიღო სერტიფიკატი. უკვე 2017 წლის მარტისთვისთვის ველოდებით ჩამოსვლა საგამოცდო კომისიის, სადაც უკვე 100 მსმენელი გამოიცდება. შემდეგ უკვე ყველა მეორე ეტაპზე მიიღებს მონაწილეობას, ასე რომ ეს პროცესი პერმანენტულად გაგრძელდება. აუცილებლად უახლოეს პერიოდში ჩავთავთ თავად სპორტსმენებს და ამ ცოდნას მათაც მივცემთ, რამე თუ მოხდეს ერთის ხრივ მსვლელებისა და სპორტსმენებს შორის კომუნიკაციის უფრო გაადვილება, ხოლო მეორე ხრივ მომზადება მათი შემდგომში უკვე საფუძვლიანად მსვლელობისთვის. ასე რომ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, ყველას ვინც გვერდში გვედგა ამ პროექტის განსახორციელებლად. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ძიუდოს ფედერაციას, სპორტის სამინისტროს, ესეც გვერდში დგომისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი მწვრთნელებისათვის, რომ კვალიფიკაცია აიმაღლეთ აიმაღლონ მწვრთნელებმა და ხელ შეუწყობს ძიუდოს უფრო და უფრო განვითარებას. მადლობა პირველ რიგში მოლოცვისთვის, ნამდვილად მოსელოცი ამბავი არის. ძალიან კარგი გამოცდილება მივიღეთ ზოგადად და სწავლება იყო ძალიან კარგი, რასაც გამოვიყენებთ ჩვენი მომავალი თავების უფრო უკეთესად აღზრდისთვის. ეს პროექტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღევანდელი ძიუდო იცვლება და წესებიც იცვლება და მიდგომაც იცვლება. ჩვენ ადრე სხვანაირად მუშაობდით, ეხლა ძალიან ბევრი ისეთი რამე გავიგეთ, რაც უფრო რაოდენობასაც გაზდის ბავშვების, ვინც დადის ძიუდოზე, მშობლებსაც უკვე სხვანაირად გავაგებიებ ძიუდო რისთვის არის, როგორ არის და